თავი მეთვრამეტე. ეს თქვა იესომ და თავის მოწაფეებთან ერთად კედრონის ხევს გაღმა გავიდა, სადაც ბაღი იყო, რომელშიც შევიდა თვითონ და მისი მოწაფეები. მისმა გამცემმა იუდამაც იცოდა ეს ადგილი, რადგან იესო და მისი მოწაფეები ხშირად იკრიბებოდნენ იქ. იუდამ კი წაიყვანა რომაელთა რაზმი და მღვდელ მთავართა და ფარისეველთაგან გამოგზავნილი მსახურნი და მივიდნენ იქ ლამპრებით, ჩირაღდნებითა და იარაღით. იესომ იცოდა რა ყველაფერი, რაც მოელოდა. გამოვიდა და უთხრა მათ: ვის ეძებთ? მიუგეს მას. იესო ნაზარეველს. უთხრა მათ: მე ვარ. მისი გამცემი იუდაც მათთან იდგა. როდესაც უთხრა: მე ვარო, დაიხიეს უკან და მიწაზე დაემხნენ. კვლავ კითხა მათ: ვის ეძებთ? მათ უთხრეს: იესო ნაზარეველს. მიუგო იესომ: გითხარით, მე ვარ მეთქი. მე თუ მეძებთ ესენი გაუშვით, წავიდნენ. რათა აღსრულდეს მისი ნათქვა, მის სიტყვა: ვინც შენ მომეცი, მათგან არავინ დამიღუპავს. სიმონ პეტრეს კი მახვილი ჰქონდა. ის შიშვლა, დასხო მღვდელმთავრის მონას და მარჯვენა ყური ჩაათალა. მონას მალქოზი ერქვა, მაგრამ იესომ უთხრა პეტრეს: ჩააგე მახვილი ქარქაში. ნუ თუ არ უნდა შევსვა სასმისი, რომელიც მამა მომცა. მაშინ რაზმმა, ათასის თავმა და იუდებელთა მსახურებმა შეიპყრეს იესო და შეკრეს. პირველად ანასთან წაიყვანეს. ის იყო სიმამრი, კაიაფასი, რომელიც მღვდელმთავრობდა იმ წელიწადს. ეს ის კაიაფა იყო, რომელმაც იუდეველებს ურჩია: უმჯობესი ერთი კაცი მოკვდეს ხალხისთვისო. იესოს მიყვებოდნენ სიმონ პეტრე და სხვა მოწაფე. ის მოწაფე მღვდელმთავრის ნაცნობი იყო და იესოსთან ერთად მღვდელმთავრის ეზოში შევიდა. პეტრე კი კარს გარეთ იდგა. შემდეგ სხვა მოწაფე მღვდელმთავრის ნაცნობი გამოვიდა, გადაულაპარაკა მეკარე ხალს და პეტრე შეიყვანა. აქ მხევალმა მეკარემ უთხრა პეტრეს: განაშენ სიმკაცის მოწაფეთაგანი არა ხარ? უთხრა მან: არა ვარ. იდგნენ მონები და მსახურნი და ნაკოჩხლები გაეღვიებინათ, ვინაიდან ციოდა და თფებოდნენ. პეტრეც მათთან იდგა და თფებოდა. მღვდელმთავარმა ჰკითხა იესოს მის მოწაფეებზე და მის მოზღვრებაზე. მიუგო მას იესომ: მიაშკარად ველაპარაკებოდი წუთისოფელს და მუდამ ვასწავლიდი სინაგოგასა და ტაძარში, სადაც ყველა იუდეველი იკრიბება. ფარულად არაფერი არ მილაპარაკნია. მე რას მეკითხები? კითხე მსმენელებს, რას ველაპარაკებოდი მათ. აჰა, მათ იციან, რასაც ვამბობდი. ამ სიტყვებს რომ ამბობდა, ერთმა იქ მდგომმა მსახურმა გაარტყა იესოს და უთხრა: ასე პასუხობ მღვდელმთავარს. მიუგო იესომ: თუ ცუდად ვთქვი, დამიმოწმე ცუდი შესახებ, და თუ კარგად, რა დამწე. ანამ შებოჭილი გაგზავნა იგი მღვდელმთავარ კაიაფასთან. სიმონ პეტრე კი იდგა და თფებოდა. უთხრეს: შენც მისი მოწაფეთაგანი არა ხარ? უარყო და თქვა: არა ვარ. მღვდელმთავრის ერთმა მონათაგანმა პეტრემ რომ ყური ჩამოათალა იმის ნათესავმა უთხრა: განა მასთან ერთად არ გნახე ბაღში? პეტრემ კვლავ უარყო და მყისვე მამალმა იყიდა. კაიაფასგან იესო პრეტორიაში წაიყვანეს. ადრე იყო და პრეტორიაში არ შესულან, რათა არ გაუწმინდურებულიყვნენ, რომ პასექის ჭამა შეძლებოდათ. გამოვიდა პილატე მათთან გარეთ და თქვა: რა ბრალს აძლევთ ამ კაცს? მიუგეს და უთხრეს: ეს რომ ბოროტის მოქმედი არ იყოს, არ გადმოგცემდით. უთხრა მათ პილატემ: წაიყვანეთ თქვენთან და მსჯავრი დაზე თქვენი რჯულის მიხედვით. უთხეს მას იუდეველებმა: ჩვენ ნება არა გვაქვს, ვინმე მოვკლათ. რათა აღსრულდეს იესოს სიტყვა, რომელიც თქვა იმის მისანიშნებლად, თუ როგორი სიკვდილით უნდა მომკვდარიყო. პილატე კვლავ შევიდა პრეტორიაში. იესოს მოუხმო და უთხრა: შენ ხარ იუდეველთა მეფე? მიუგო იესომ: შენით ამბობ ამას, თუ სხვებმა გითხრეს ჩემზე? მიუგო პილატემ: განა მე იუდეველი ვარ? შენმა ერთმა და მღვდელმთავრებმა გადმომცე შენი თავი. რა ჩაიდინე? მიუგო იესომ: ჩემი სამეფო არ არის ამ წუთისოფლისა. ჩემი სამეფო რომ ამ წუთისოფლისა ყოფილიყო, მაშინ ჩემი მსახურნი იბრძოლებდნენ, რომ იუდეველებს ხელში არ ჩავარდნოდი.
Ara, ჩემი სამეფო არ არის ზაქაო. უთხრა მას პილატემ. ესე იგი მეფე ხარ. მიუგო იესო. შენ ამბობ რომ მეფე ვარ. მე იმიტომ დავიბადე და იმიტომ მოვედი წუთი სოფელში რომ ჭეშმარიტება დამემოწმებინა. ყველა ვინ ჭეშმარიტებიდანა ისმენს ჩემს ხმას. უთხრა მას პილატემ. რა არის ჭეშმარიტება? ეს რომ თქვა კვლავ გამოვიდა იუდეველებთან და უთხრა მათ. ვერავით არ დანაშაულს ვერ პოულობ მასში. ხომ გაქვთ შეულება რომ პასექს ერთი გაგინთავისუფლოთ? გსურთ რომ გაგინთავისუფლოთ იუდეველთა მეფე? მაშინ კვლავ აყვირდნენ და თქვეს. ბარაბა! ეს კი არა, ბარაბა! ბარაბა კი ავაზაკი იყო.